საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აკაკი წერეთლის ლექსზე ქებათა ქება. ეს ლექსი თვითონ სათაურიდან გამომდინარე უკვე გაგვახსენებს სოლომონ ბრძენის ამავე სათაურის ნაწარმოებს, მას ძველ ქართულად ქება-ქებათა ჰქვია, მოგეხსენებათ, ახალ ქართულად ეს იქნება ქებათა ქება და სოლომონ ბრძენი ამ ლექსით, ამ მიმართვით იგი აქებს სწორედ უფალს და ქებათა ქება შეზღვის ყოვლის შემოქმედს, რომელმაც ყველაფერი შექმნა, მათ შორის ჩვენ შექმნა ადამიანები და რომელმაც სამყარო ასეთი ლამაზი და ასეთი საოცარი გვაჩუქა ადამიანებს. ქებათა ქება უფლისა არის ის აუცილებელი მოთხოვნა, რომელსაც ადამიანებს უყენებენ ხოლმე ყველა ეპოქის მწერლები და სწორედ დავით წინასწარმეტყველმა გვაკურთხა თავის ფსალმუნებში, რომ ყოველი სული უნდა აქებდეს უფალს და ყველამ უნდა წარმოსთქვას უფლის ქება, ვინც გინდა იყოს ეს და რაც გინდა იყოს. კერძოდ გაგახსენებთ დავით წინასწარმეტყველის ძალიან ცნობილ ამბავს, მისთვის შემთხვეულს, როცა იგი ვერადავერ ამთავრებდა ფსალმუნთა კრებულს. გრძნობდა, რომ რაღაც ისეთი ფრაზა აკლდა, რომლითაც გვირგვინი დაედგმებოდა ამ კრებულს. მთელი ეს კრებული არის მიმართული იქითკენ, რომ აქოს უფალი ადიდოს, რომ ჩვენ გვასწავლოს ლოცვა, დამოკიდებულება უფალთან, სიყვარული უფლისა. მაგრამ რასაკვირველია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბოლო ფრაზას. ისევე როგორც არამხოლოდ დავითი, მე შემიძლია მიხეილ ჯავახიშვილის მოწმებინა ამ შემთხვევაში, ან ნებისმიერი სხვა ავტორი, რომელიც მიიჩნევს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ დაიწყებს მწერალი ნაწარმოებსა და როგორ დაამთავრებს, იმიტომ რომ აი ეს შესავალი ფრაზა განგვაწყობს წაკითხვისკენ, ხოლო ბოლო ფრაზა გვამახსოვრდება და ჩვენზე გარკვეულ ზეგავლენას ახდენს, გარკვეულად გავყვება ხოლმე როგორც ცხოვრების საგზალი და ხშირად თუ დავაკვირდებით, როცა გავიხსენებთ რომელიმე ნაწარმოებს, როგორც წესი გვახსენდება ხოლმე ან პირველი ფრაზა მისი, ან არა და ბოლო ფრაზა. აი ამიტომაც ასე წუხდა დავით წინასწარმეტყველი ბოლო ფრაზაზე, იმიტომ რომ გრძნობდა, რომ ვერადავერ მიაგნო იმ ფრაზას, რომელიც სჭირდებოდა, არადა მთელი მე-20 კანონი, ანუ ბოლო კანონი ფსალმუნისა, გახლავს სწორედ უფლის ქებისადმი მიძღვნილი უფლის საქებარი ფსალმუნი და სწორედ ეს განცდა აქ იქ, რომ ყველა და ყველაფერი უფალს უნდა აქებდეს, მაგრამ დავითი ამ ფრაზამდე ვერ მივიდა ისე, სანამ ეს ანგელოზმა არ უთხრა მას გაბრაზებულს, რადგან აი ამ ბოლო ფსალმუნის, ანუ 150 ფსალმუნის წერის დროს ძალიან უშლიდა ხელს ბაყაყი. დავითმა რა თქმა უნდა დააბრალა ბაყაყს და გადაწყვიტა, რომ სწორედ მისი ყიყინის გამო ვერ ამთავრებდა იგი თავის ნაწარმოებს. გამოვიდა, ქვები დაუშინა მას, რამდენჯერმე გაიმეორა ეს საქციელი და ბოლოს უკვე ანგელოზმა უთხრა მას, დაანებე დავით თავი, ეგ ბაყაყი მემაქებსო. აი სწორედ მაშინ მოუვიდა დავითს ის უცნაური და ყველაზე დიდი ფრაზა, ალბათ ფსალმუნი, რითიც მთავრდება, ყოველი სული აქებდით უფალსა. რომელი ფრაზითაც ყველა ჩვენგან სასწავლა, რომ ყველაფერი ცა, რუბელი, ვარსკვლავი, მთა, ხე, ბალახი, ყვავილი, ფოთოლი, როგორც ეს აკაკის აქვს, თუ ბაყაყი, ქათამი, თუ ცხვარი არა აქვს მნიშვნელობა, ყველაფერი რაც კი ხმას გამოსცემს თუ ვერ გამოსცემს, ყველაფერი უფალს აქებს და ყველაფერი ცდილობს, რომ უფლის სიყვარული და თავისი მოკრძალება უფლისადმი, თავისი სიყვარული უფლისადმი რამენაირად გამოხატოს. ქებათა ქებაც აკაკი წერეთლისა, სწორედ უფლის ქების სურვილით დაწერილი და უფლის სიყვარულით სავსე კაცის მიერ დაწერილი ლექსია. რამდენადაც ლექსი გრძელია საკმაოდ, ნაწილ-ნაწილ წავიკითხოთ და გავეცნოთ, როგორია ეს ლექსი, რის სურვილი ჰქონდა აკაკის, რომ ამ ლექსით მკითხველამდე მოეტანა თავისი აზრი. სხვებმა სვან ღვინო, მე უღვინოდაც თვრალი ვარ პირად ბედნიერებით და ნეტარებას მიმრავალკეცებს, მიდამო მისი მშვენიერებით. როგორც ხედავთ, აი ამ შესავალ სტროფში
აკაკი არ არის მხოლოდ პირადით შემოსაზღვრული. საერთოდ არც აკაკის და არც რომელიმე დიდ ადამიანს არ მიაჩნია, რომ მხოლოდ პირადი პრობლემა, მხოლოდ პირადზე ზრუნვა და პირადი საწუხარი ადამიანს აძლიერებს და აკეთილშობილებს. ადამიანს უნდა შეეძლოს, რომ სხვისი კეთილდღეობისათვის იცხოვროს და სხვისითაც გაიხაროს. აკაკის ერთ-ერთი ლექსიდან გაგახსენებთ, რას მიქვიან პირადი მწუხარება. მოკვდეს კაცი თუ პირუტყვს ედარებაო. აი როგორც ხედავთ, ამ სტრიქონებით ჩანს, რომ აკაკი პირუტყვისთვის დამახასიათებლად მიიჩნევს იმას, რომ მხოლოდ პირადით შემოისაზღვროს, ეს პირადი სიხარული იქნება თუ მწუხარება. ხოლო როცა იგი სხვებზე ფიქრობს და სხვების სადარდელს თუ სიხარულს გამოხატავს, მაშინ ეს უკვე აღარ არის პირადი მხოლოდ, არამედ ეს არის უკვე მისაღები აკაკისთვის და ეს არის უკვე ადამიანისთვის დამახასიათებელი. ამიტომ ამბობს, რომ ნეტარებას მიმრავალ კეცებს მიდამო მისი მშვენიერებითო. ვის ამ საღამოს, მშვიდსა, საამოს, ტკბილ ნეტარებით შეზავებულსა, რა უცნაურად, მაღლით ციურად, სამოთხისაკენ იტაცებს გულსა, რომ საიდუმლო სასიქადულო კაცსაც ბუნების შეატყობინოს და სადაც ჭკუას ცდება და სტყუა, იქ მარტო მხოლოდ გულს აგრძნობინოს. როგორც ხედავთ, აი ეს სიხარული, იმიტომ არის ასეთი ძვირფასი აკაკისათვის, რომ იგი მის გულს სამოთხისაკენ იტაცებს. ანუ აი ეს სიხარული, ეს განცდა აღმაფრენისა, მას უფალთან აახლოებს. და აკაკიც იმიტომ არის ასე ბედნიერი და უღვინოდ მთვრალი, როგორც იგი თვითონ ამბობს, რომ უფლისაკენ სავალ გზას ასწავლის მას ის საოცარი სილამაზე, რომელიც მიდამოს აქვს. ანუ სამყაროს მშვენიერება, სამშობლოს მშვენიერება მას უფალთან აახლოებს, რადგან ეს დიდი მშვენიერება სწორედ უფლის შექმნილია. აკაკისაც ქებათა ქების სურვილი იმიტომ უჩნდება, რომ უფალმა შეძლო ასეთი დიდი მრავალფეროვნების, ასეთი საოცარი სამყაროს შექმნა და ამ სამყაროს მიცემა ადამიანებისათვის. და აქ კიდევ ერთხელ გაგახსენებთ აკაკის ლექსს, სადაც ის მიიჩნევს, ანუ ეს არის ლექსი ხატის წინ, რომელშიც არის მის მიერ მიჩნეული, რომ ბევრ რამეს ჭკუა ვერ სწდება, მაგრამ გულმა უნდა გაიაზროს და გაგახსენებთ იოანე საბანისძესაც, რომელიც ყველაზე სერიოზულ უბედურებად კაცისა თუ ერისათვის იმას მიიჩნევს, როცა მას გული აღარ უვარგა, როცა მას გული ეცვლება, თორე სანამ კაც გული აქვს ძველებური, ის კაცია. აი ამიტომაც ამბობს იგი, რომ გარდაგულ არ ძნეს ქართველებიო, ანუ ქართველებს გული შეუცვალესო და ამის გამო შემოჰკრა მან განგაშის ზარს, ამის გამო შეეშინდა, რომ ქართველები იცვლებოდნენ და ვაი თუ ქართველები ცუდად მოიქცეოდნენ შემდეგ და ისე არ იცხოვრებდნენ, რომ უფალს მოსწონებოდა. ამიტომაც ამბობს აკაკი, რომ ჭკუა აქ შეცდება, მოტყუდება, მაგრამ გული იგრძნობს და გული იქნება ამ შემთხვევაში მართალი. აჰა, ვგრძნობ მეცა, რომ არის ზეცა, ახსილი რაღაც ძალით საგზნობით და ეს ქვეყანა ყოვლგნით ყველგანა თავს უხრის შემქმნელს მადლით საგრძნობით. ხედავთ, ესე იგი, აკაკი ამბობს, რომ მხოლოდ უნდა იგზნო, ანუ უნდა განიცადო ის საოცარი რამ, რაც უფალსა და კაც შორის ურთიერთობით აღიქმება და რაც იმ განცდას ბადებს, რომ აქო და ადიდო უფალი. აი ამიტომაც ყველაფერი უფალს აქებსო, უკვე თქვა აკაკიმ, და ეს ქვეყანა ყოვლგნით ყველგანა, ესე იგი თავს უხრის შემოქმედ ღმერთს, განადიდებს მას და მთელ თავის განცდასა და გზნობას მისკენ წარმართავს. დახეთ ამ მთვარეს სხივ მომფინარეს, თითქოს ტკბილსევდით ავსებსო გულსა, მოკაშკაშენი მოთამაშენი ვარსკვლავნი ირგვლივ აბმენ ფერხულსა, ძალთა დიდება შექმნათა ქება, არ საიდუმლო მათი ვედრება, ქვეყნით ბუნება ბანს ეუბნება და ეს ბანია ქებათა ქება. აი როგორც წეღან დავით წინასწარმეტყველი ვახსენეთ, აი სწორედ მისი ნათქვამია, რომ მთვარე, მზე, ვარსკვლავები თუ მთელი სამყარო უფალს აქებს, აკაკიც ასე ამბობს, რომ აი ამ შექმნათა ქებას და ძალთა დიდებას მთელი ქვეყანა ბანს ეუბნება, ყველაფერი უფალს აქებს ზემოდან დაწყებული მიწამდე, ანუ მთვარე, ვარსკვლავები თუ მიწა. და აკაკი უკვე თავისასაც მიამატებს. ეს უკვე არ უთქვამს დავით წინასწარმეტყველს, აი რასაც შემდეგ სტროფში წავიკითხავთ. ყვავილთა ენა
არს სურნელთ ფშვენა, საგალობელად აღმაკმეული, წყალთა ჩქრიალი, ფოთოლთ შრიალი, ბალახთ ბიბინი რაღაც გრძნეული. ხედავთ, ესე იგი, აკაკი მიამატა უკვე, რომ ყვავილები, რომლებიც სურნელს უშვებენ, წყალი, რომელიც ჩხრიალებს, ფოთოლი, რომელიც შრიალებს და ბალახი, რომელიც ბიბინებს, ყველაფერი უფალს აქებს. ეს უკვე მისი შენამატია დავით წინასწარმეტყველის აი ამ ცნობილ ქებაში უფლისა. ბუნების მაყრულს, საქორწინოდ სრულს ეკავშირება, ზეემატება და ახლა მეც ვგრძნობ, საიდუმლოდ ვცნობ, რომ არის კაცში ღვთისახატება. აი უყურეთ, აკაკი მიიჩნევს, რომ აი ეს საოცარი ქება, მთელი სამყარო რო ბუნება რომ მიიმართება ღვთისაკენ, აკაკის აგრძნობინებს იმას, რომ კაცი როგორც ამ ყველაფრის ბატონ პატრონი და კაცი როგორც უფლის ხატება და მსგავსება, განსაკუთრებით ძვირფასია უფლისთვის და აი ეს ბუნების სიდიადე და მისი მაქებლობა აკაკისთვის ნათელს ხდის, რატომ არის კაცი ღვთის ხატი და მსგავსი. რამ ამამაღლა? ვინ მაგრძნობინა ეს საიდუმლო ღვთიური ძალა? ადამის ცოდვით მკრთალი ბუნება ძლევამოსილად გარდამიცვალა? უყურეთ მის კითხვებს, რომელსაც ჩვენ შეიძლება რიტორიკული კითხვები დავარქვათ, ანუ კითხვები, რომელთა პასუხი ისედაც ცხადია. აი აკაკი კითხულობს, ადამმა შესწოდა, ადამმა დაკარგა სამოთხე, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვგრძნობ რაღაცა საოცარ აღმაფრენას. მე ვგრძნობ, რომ ეს ცოდვით დაცემული სამყარო, ადამის პირველრქმნელი ცოდვის მერე გაფერმკრთალებული, აი ახლა ძლევამოსილია, გარდაცვლილია, ანუ შეცვლილია. ისევ დაბრუნებული აქვს მას ფერი, ფასი, ღირსება და აი მის კითხვაზე რამ შეძლო ეს? უნდა მიხვდეს მკითხველი და ჩვენს უნდა გამოვიცნოთ, ესე იგი რომ შეძლო იმ სიყვარულმა, რომელიც ადამიანს აქვს უფლის მიმართ, იმ სიყვარულს მთელ სამყაროს, მთელ ბუნებას აქვს თავისი შემოქმედი ღმერთის მიმართ, რომლის გამოც ყველაფერი უფალს აქებს. აი ეს სიყვარული, ეს აღმაფრენა და ქების სურვილი უფლისა სწორედ არის გამომწვევი იმის, რომ ადამიანის ცოდვაც იქნეს დაძლეული, ყველაფერი სიფერმკრთალე, უბედურება, ტკივილი და ეს ყველაფერი შეიცვალოს უფლის სიყვარულით და უფალთან ერთად სიხარულით. შენ სიყვარულო ცისა და ქვეყნის, კავშირო დათან შუა მავალო, შენ რომლის ერთ წამს იმ სანეტაროს მზავარ სიცოცხლე მთლად ვანაცვალო. აი აქ, როგორც ხედავთ, აკაკი სიყვარულს უწოდებს ცისა და ქვეყნის, ანუ უფლისა და კაცის შუამავალს. და აქ კიდევ ერთხელ იტყვის, რომ ერთი წამი ასეთი სიცოცხლისა მისთვის მარადიულ, გაყუჩებულ უკვდავებას ჯობნის, რაც მან თქვა ლექსში, რაც არ იწვის არანათებს. ერთი წამიც კი სიცოცხლის თუ სხივების მომფენია, საუკუნო და გაყუჩებულ მარადისობას მირჩევნიაო. იგი ისევ აგრძელებს უფლისადმი მიმართვას. შენ ვისაც უგნურთ უმეტესობა, ვერ ვიგრძნობს, ვერ გცნობს, მხოლოდ ცილს გწამებს. და შენ მაგიერ შენი სახელით ისაღიარებს პირუტყულ წამებს, შენ და მხოლოდ შენ ციურო ნიჭო, გამოუთქმელო კაცთა ენითა, შენგან მგოსანი ფრთებს შესხმული ვარ და მონავარდე აღმაფრენითა, რომ მეც გედივით სიკვდილის წინეთ. უცნაურ ჰანგზე ჩავიხმად კბილო, ცხო წმინდა სიმებს ციურ მალამოთ, დავსთქვა გალობა საშვილი შვილო. როგორც ხედავთ, ის იმ ცნობილ ამბავს ეხება, რომ უფალს ადამიანები ზოგი კარგად ახასიათებს, ზოგი ცუდად. სამწუხაროდ გახსოვთ, რომ მას ცილის წამეს, იგი ჯვარს აცვეს და ძალიან ბევრი რამ ადამიანმა თავისი პირუტყული, რადგან აკაკი ახსენებს ამ სიტყვას, ამიტომ ჩვენს ვახსენოთ, აი თავისი მიწიერი მიდრეკილებებით, რადგან ადამიანი გახსოვთ ერთადერთი არსებაა, რომელსაც სხეულებრივიც აქვს და სულიც აქვს. ანუ იგი გარკვეული მონაცემით მიწით ემსგავსება და ანუ სხეულით ემსგავსება პირუტყს, მაგრამ სულით იგი ემსგავსება უფალს. და აი აკაკი შენიშნავს, რომ ასე სამწუხარო რამ მოხდა, ადამიანებმა შეცდომა დაუშვეს, ეს ციური ნიჭი უფლისა მათ არასწორად შეაფასეს, მაგრამ თვით აკაკის როგორც პოეტს, სწორედ ეს ციური ნიჭი უფლისაგან აქვს ბოძებული, მას სულ სხვა ჰყავს ხელისუფალი, როგორც ეს თქვა ლექს პოეტში და ერთადერთი სურვილი უჩნდება
გედივით მიეხმატკბილოს უფალს და უკანასკნელი სიმღერაც კი უფალს მიუძღვნას ისეთი ლამაზი და ისეთი აშკარა, ისეთი ანკარა, ისეთ შეიძლება ითქვას, როგორიც არის გედის სიმღერა, რომელიც ციურ მალამოდ დაედება ნებისმიერ გულს და საშვილიშვილო სიკეთეთ გადაეცემა. აქ შეუძლებელია არ გავიხსენოთ გალაქტიონ ტაბიძე, რომელიც აგრეთვე საკუთარ სიმბოლოს სწორედ გედს ირჩევდა და მეც მოვკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად, ოღონდ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, რადგან გედი თურმე ერთადერთხელ მღერის სიცოცხლეში, მღერის ზუსტად სიკვდილის წინაწამებში, მაგრამ მღერის ისე, რომ მსგავსი მელოდია და მსგავსი ნიჭიერება სამყაროში უბრალოდ არ არსებობს და ამას აღიარებენ ის მონადირენი, რომლებიც შესწრებიან გედის სიმღერას და ამიტომ არის, რომ გედის სიმღერა განსაკუთრებულად კბილხმოვანი სიმღერის სიმბოლოდ ითვლება კაცობრიობაში და აი ამ სიტყვების გამო აკაკის რომ სურვილი აქვს სწორედ სიკვდილის წინ გედივით ტკბილად იმღეროს, ალბათ ამ სიტყვების გამო გიორგი ლეონიძემ მას უწოდა გედი და ორფეოსი. როცა იგი ქართულ მწერლებზე წერდა ლექსს, აი სწორედ ეს სტრიქონი ჩაურთო აკაკი გედი და ორფეოსიო. რადგან აკაკი აქ მართლაც გედიც არის და ორფეოსიც, ანუ გედი რომელიც სიკვდილის წინ მღერის და ორფეოსი როგორც სიმბოლო საუკეთესო სიმღერისა და საუკეთესო შესრულებისა ამ სიმღერის. მე მას ვუგალობ, ვისაც განგება მშვენიერება უსხივ ცისკარა, ვინც ვარც ელფერი იასინაზე და ბულბულს ენა ერთად მოჰპარა. აი დააკვირდით, როგორ შემპარავად გადადის აკაკი უკვე სამშობლოს სიყვარულზე და აი უფლის სიყვარულიდან როგორ გადავიდა იგი სამშობლოს სიყვარულზე და როგორ ახასიათებს თავის მამულს, რომელსაც აქვს ვარდის ელფერი, ბულბულის ენა, სინაზე იისა და შეუძლებელია არ გაგახსენდეთ სულიკო, რადგან სულიკოში სწორედ ვარდი, ვარსკვლავი და ბულბული არიან ის გამომსახველნი საქართველოსი, რომლებიც აკაკიმ გამოიყენა როგორც სიმბოლონი თავისი მამულის ზეციურობისა, მამულის უფლისაკენსვლისა და შესაბამისად აქაც ამ ლექსშიც იგი ქებათა ქებას ერთბაშად უძღვნის უფალსაც და მამულსაც და ამიტომ აი ესე ოსტატურად შეაკავშირა ისინი. ის არის ჩემი ტკბილი სიზმარი და მომხიბლავი მძლავრი ოცნება. სიყვარული რომ ტახტად უდგია ეგვირგვინება პატიოსნება. როცა ჭაბუკი გამოუცდელი მას თაყვანს ვცემდი თავდა დებულად ხედავდი ნინოს თამარს ქეთევანს იმაში შეთხზულ შენივთებულად. გაგახსენებთ ამ სიზმარსაც, აკაკის ასეთი ლექსიც აქვს სიზმარი, რომელშიც სწორედ ნინოს თამარსა და ქეთევანს ხედავს. თორნიკე ერისთავს როცა შევისწავლით, იქაც ვნახავთ, რომ თორნიკე ერისთავიც სწორედ ამ სიზმრით მთავრდება. აკაკი უყურებს ნინოს ქეთევანსა და თამარს. ახლაც აღწენა მან ეს სიზმარი, სიზმარი თავდადებული ქართველებისა, სიზმარი დიდი დედებისა, რომლებმაც ქვეყანას დიდი სიკეთე მოუტანეს და აკაკისაც სურს, რომ მათნაირი თავდადებული მამული შვილი იყოს. ეს სურვილი მას სიჭაბუკეში ჰქონდა, ეს სურვილი მას მოხუცებაშიც გამოჰყვა. და აი როგორ დააკავშირებს ერთმანეთთან, აი ახლა უყურეთ ამას და როგორ იტყვის კიდევ ერთხელ, რომ მოხუცი თუ ახალგაზრდა, ყოველთვის უნდა აქებდე უფალს და გიყვარდეს შენი ქვეყანა. და საამქვეყნოდ გულგრილ მოხუცი, დღესაც თაყვანს ვცემ როგორც პირველად. თითქო ჭაბუკი ვიყო მე ახლა და ვყოფილიყო მოხუცი ძველად. სხვებმა სვანღვინო, მე უღვინოდაც მთვრალი ვარ მეტის სიყვარულითა. ემატა სოფელს მშვენიერება, ჩემს თვალში მისის სიყვარულითა. როგორც ხედავთ, ლექსის ფინალში აკაკიმ სწორედ ეს გითხრა, რომ ეს ყველაფერი, რაც მან ასეთი სიყვარულის გამო დაწერა, აი ეს ყველაფერი, რამაც იგი უღვინოდ დაათრო, რამაც ასეთი აღმაფრენა მოჰფინა მის სულს, რამაც გააერთიანა იგი მოხუცი და ახალგაზრდა, ჭაბუკური ენერგია გაახსენა და ჭაბუკური განცდა სურვილისა, რომ შეაქოს ღმერთი და შეაქოს სამშობლო, აი სწორედ ეს განცდა იყო ის დიდი ძალა სიყვარულის, რომელიც მას უფლისაგან მიეცა, რომელიც მას უფალთანაც აკავშირებს და რომლითაც იგი უნდა ემსახუროს თავის ქვეყანას და ქვეყნისა და უფლის შეერთებით
სიყვარული უნდა შეძლოს და ეს უნდა გამოხატოს სწორედ მან როგორც პოეტმა. აი ამიტომაც ამ ლექსის გამო ქებათა-ქება ეკუთვნის თვითონ აკაკისაც როგორც მწერალს და სწორედ ქებათა-ქება იგი სამშობლოსი უფლისა და სიყვარულის ძალისა, რომელიც ყველა ჩვენგანს ღირსეულ კაცად გადააქცევს, პოეტს კი უფლისაკენ წაიყვანს. გმადლობთ ყურადღებისთვის.